მოგესალმებით ყველას. პირველამდე შევეცდებით ჩვენი გადაცემა გახდეს ღია ყველასთვის, ვისაც სურს დააფიქსიროს საკუთარი მოსაზრება გუშინ და დღეს თბილისში განვითარებული მოვლენების შესახებ. ჩვენ რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია როგორც საზოგადოების წევრთა აზრი, ასევე იმ ჟურნალისტთა და მედიის სხვადასხვა წარმომადგენელთა აზრი, რომლებიც მუშაობდნენ გუშინ, რომლებიც აკვირდებოდნენ ამ პროცესებს. დღეს დილიდან ჩვენთან სტუდიაში იმყოფება საზოგადოებრივ ურთიერთობათა სპეციალისტი გიორგი კალატოზიშვილი, რომელიც გუშინ სწორედ სოციალური ქსელიდან აღმოჩნდა და გახდა ჩვენთვის ცნობილი, რომ იმყოფებოდა აქციაზე. გიორგი, მოგესალმები. მე მინდა მაყურებელს გავაცნო შენი პოსტის ნაწილი. ზაქარია ქუცნაშვილო, მე ვარ გიორგი კალატოზიშვილი. 13 წლის ხვდებოდი, როცა მამაჩემი გმირულად დაიღუპა ოკუპანტებთან ბრძოლაში 1992 წლის 7 დეკემბერს. ოჩამჩირეში, სოფელ კოჩარაში და გადმოასვენეს 8 დეკემბერს. ჩემი დიშვილის გაჩენის დღეს. მე ვარ ადამიანი, რომლის მამაც დაიღუპა ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის და დამოუკიდებლობისთვის, რომელსაც თქვენ და თქვენმა თანამოაზრეებმა გადაუსვით დღეს ხაზი. მე ვარ ადამიანი, რომელსაც თქვენ და თქვენმა მოაზრეებმა ოკუპანტი ქვეყნის მეხოტბეებმა სულში ჩააფურთხეთ და არ ვაპირებ ამის პატიებას ან იგნორირებას. მე ვარ ადამიანი, რომელიც ითხოვს თქვენგან პასუხს, ისევე როგორც 10,000-მდე დაღუპული ჯარისკაცისა და მოხალისის ოჯახის წევრები, 10,000-მდე დაჭრილი მეომარი და მშვიდობიანი მოქალაქე, 1500-ზე მეტი უგზო-უკლოდ დაკარგული ადამიანის ოჯახის წევრები. დაუშვებელია თქვენი ყოფნა საკანონმდებლო ორგანოში, ეს არის ქვეყნის შიგნით და მის გარეთ საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგო ქმედება და ყველამ უნდა აგოთ პასუხი გავრილობისა და სხვა ოკუპანტების გამოწერს. გიორგი კალატოზიშვილი, რომელიც უკვე ჩვენ სტუდიაშია. გიორგი, მოგესალმები, მე მომწევს თან მუშაობ ქსელთან. შენ გუშინდელი პროცესი, გუშინდელი დღე ის რაც გათენდა თბილისში, შეგეხო ურმაგად. ყველას, ვისაც ან იძულებით არის გადაადგილებული და ცხოვრობს იქ, სადაც ალბათ არ უნდა ცხოვრობდეს, ხო? და ადამიანები, ვის ოჯახსაც პირადად ოჯახმაც პირადად იწვნია ომის ტრაგედია. რომელ საათზე მიხვედი და თქვათ, როდემდე აკვირდებოდი ამ მოვლენებს და როდემდე აფიქსირებდი, რომ შენ იყავი ხალხის გვერდით? მადლობა მოწვევისთვის, ცალკე ამ პოსტის გამეორებისთვის, იმიტომ რომ გუშინალ დღესად და მთელი ცხოვრება ამ პათოს გავიმეორებ და ვიქნებ იმის ერთგული, იმიტომ რომ მამაჩემი მართლაც იყო ერთ-ერთი იმ ადამიანთგანი, ვინც შეეწირა იმას, რასაც დღეს ჩვენ აქ ვართ, ეს სწორედ მათი დამსახურებაა, დამოუკიდებლობა იქნება ეს თუ კონკრეტულად სახელმწიფოებრიობა, რასაც ქვია, ამიტომ ჩემთვის რა თქმა უნდა ათმაგად მტკივნეულია ის რაც ხდება. რაც შეეხება დაკვირვებას, მინდა გითხრათ, რომ დილიდან ვაკვირდებოდი მთელ ამ პროცესს, მას შემდეგ რაც დაიწყო მთლიანად პირდაპირ ეთერში სამის გადმოცემა და სიუჟეტებით და ვაფასებდი რა თქმა უნდა. მაგრამ თვითონ უშუალოდ რუსთაველზე მივედი უკვე ლექციის მერე, როდესაც სტუდენტებთან ერთად გავდიოდით კონკრეტულად ამ საკითხს და მსჯელობდით კრიზისების მართვის ასპექტში. ვაფასებდით თვითონ ეთერს, რომელსაც უყურებდით და მსჯელობდით როგორ შეიძლება განვითარებული იყო მოვლენა. რა თქმა უნდა, ეს სცენარიც გავიხილეთ, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან პროგნოზირებადი, რასაც უყურებდით. თუმცა ბოლომდე გულწრფელი იყო, ვიტყვი რომ ნამდვილად არ ველოდი რომ ესე განვითარდებოდა მოვლენები. პროგნოზი და მოლოდინი ერთია, მაგრამ ის რომ მართლა ასე მოხდებოდა არ მეგონა, იმიტომ რომ ეს იყო ანტიოკუპაციური, განწყობით მისული საზოგადოების წინააღმდეგ მიმართული აგრესია და აქ არავითარი განცხადება ამას ვერ გაანეიტრალებს, მით უმეტეს ღამის 4 საათზე გაკეთებული ოფიციალური განცხადება, რომელიც წარმოუდგენელია უბრალოდ რას ემსახურებოდა, პრევენციას, გამართლებას რა იყო, საერთოდ მოქალაქეებმა ვერ გავიგეთ. ჩვენთვის იყო ძალიან პრემიერ-მინისტრის მე გულისხმობ რა თქმა უნდა პრემიერ-მინისტრის გამოსვლად განცხადებას, რომელიც წმინდა რომ ვახსენე კრიზისების მართვის თვალსაზრისით იყო აბსოლუტურად გაუგებარი, იმიტომ რომ აქამდე რას აკეთებდნენ მთელი დღის განმავლობაში, მოქალაქეებთან ანგარიშვალდებულების სახით, ან პასუხისმგებლობის სახით არ იყო საკმარისი არც კობახიძის განცხადება, არც ბატონი ქუცნაშვილის, აქ ლაპარაკი იყო რეალურად იმაზე, რომ სახელმწიფომ დღეს პარლამენტში დაგვისხა ადამიანები, რომელთაც ერთადერთი შეიძლება ქონდათ ოცნება იმისა, რომ პარლამენტში შემოსულიყვნენ თბილისის აღების შემთხვევაში.
ომის დასრულების შემთხვევაში ყოფილიყვნენ იქ, სადაც დღეს კანონშემოქმედებითი ორგანოა და ყოველთვის იყო, სადაც საქართველოს მოქალაქეებისთვის წყდება ხვალინდელი დღე. ჩვენ დავინახეთ ეს დღე ძალიან ცუდად, რა თქმა უნდა, ვიყავით აღშფოთებულები და მივედით ყველანი აი იქ, სადაც თქვენ ხა ხედავთ, ლოზუნგებით უამრავი ადამიანი იყო და მხოლოდ მათი ნაწილი იყო უარყოფითად განწყობილი, რომელიც წინა ხაზზე იყო, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, იქ კონფრონტაციის გარეშე ვერ ჩაივლიდა. ორგანიზებად მინდა აღვნიშნო, რომ იყო ნამდვილად ცუდი, იმიტომ რომ 90% ჩათვალეთ არაფერი გვესმოდა, რა ხდებოდა სცენაზე, რა განცხადებები კეთდებოდა, ან რა გზავნილები იგზავნებოდა იქიდან ჩვენსადმი. სამწუხაროდ არ გვესმოდა, ტექნიკურად იყო გამომართავი. ამიტომ ამას თუ შევაფასოთ, ხა თქვენ ახსენეთ საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტი ვარ, ცოტათი კრიტიკულად უნდა შევხედოთ რა, რას ნიშნავს ზოგადად მართვადი ქაოსის თეორია, მართვადი ქაოსის შექმნის ტაქტიკა, რასაც ემსახურებოდა მთელი დღე. ეს იყო ძალიან ცუდი მაგალითი იმისა, როგორ შეიძლება აბსოლუტურად გულწრფელი მოქალაქეები, რომელიც იქ მივიდნენ, ანტიოკუპაციური გაწყობის გამო იყვნენ დასჯილი სახელმწიფოს მიერ. ეს შეფასება ახლა ძალიან პირდაპირ იყო და სიმართლე გითხრა, ჩვენ მთელი ღამის განმავლობაში ვაკვირდებოდით პროცესებს, ჟურნალისტები, მოქალაქეებიც. მე მინდა მაყურებელმა იცოდეს, რომ ჩვენ სტუდიაში ველოდებით რამდენიმე რესპონდენტს, უმეტესობა მათგანი ან მეუბნება, რომ ან არ იღებს ტელეფონს და გასაგებია, რომ ეთყობა რაღაც მომენტში მოწყდა თავი, როდესაც მეტნაკლებად რაღაცა დაასტაბილურდა სიტუაცია და ზოგიერთი კი გვეუბნება, რომ აი მაპატიეთ მე ხლა შეიძლება პირდაპირ ჯინსებით და მაისურით მოვიდე, იმიტომ რომ ჯერ კიდე რუსთაველზე ვდგავარ და ველოდებით ასეთ ჩვენს რესპონდენტ თედორ ეხუიაშვილს, რომელიც რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება. მე გიორგი, შენ თქვი რომ ტექნიკურად იყო გაუმართავი, გასაგებია ეს რომ სპონტანური აქცია. როგორ იგებდით ინფორმაციას მაშინ, თუ ეს არის მოდა, რას ამბობდნენ, ხო, ამ შემთხვევაში სიტყვით გამოსვლელები, როგორ მოდიოდა ეს ხმა უკანარიგებში? ზოგი მაგალითად ინაცვლება წინარიგებზე, ზოგისთვის მოდიოდა მეორე, მეოთხე პირიდან მოსული ინფორმაცია. რეალურად ძალიან ცუდი, როდესაც თქვენ ადამიანების შეკრებას, ადამიანების მასას უყურებთ, ეს ყოველთვის ემოციონალური ნაკადია, ხო, ამიტომ ამათ მართავს ემოცია. მით უმეტეს თუ არ გესმის, რა თქმა უნდა, აფასებ იმ სტერეოტიპული სურათიდან გამომდინარე, რომელსაც იმ მომენტში ხედავ და შეუძლებელია იქ აღშფოთება არ გაგიჩნდეს. ძალიან ცუდი ფაქტი მოხდა გუშინ, იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი ადამიანი იყო, რომელიც უკაბრუნდებოდა, გადიოდა უკაბრუნდებოდა, იმიტომ რომ ნამდვილად არ ესმოდა, როდესაც დაიწყო პოლიტიკური გზავნილების გაჟღერება, რომელიც გულისხმობს მაგათაც მოქალაქეები ავიღოთ, ხო, ჩვენ თანამოქალაქეები, რომელიც იქ მივიდნენ გულწრფელი მიზნით, გაიგო მდიდარი პასუხისმგებელი იმაზე, რომ რუსი ოკუპანტი დაგვისვეს პარლამენტში. ვადამდელი პარლამენტის საპარლამენტო არჩევნები, ეს არჩევანი მოთხოვნა არ იყო, მაგალითად და ვიცი, რომ იქ უმეტესობის მოთხოვნაც არ ყოფილა. მაგრამ იყო მოთხოვნები ზაქარია ქუცნაშვილისთვის და ყველა იმ დეპუტატისთვის მანდატის შეჩერება, რომელიც მიიღეს მონაწილეობა ამ ღონისძიების ორგანიზებაში და პარლამენტში ამ ოკუპანტების შემოყვანისთვის. ბატონის სპიკერისთვის, ან პარლამენტის თავმჯდომარეთვის ასევე მისი გადადგომა. ეს იყო მოთხოვნა კი და ეს მოთხოვნა დღესაც რჩება. რა თქმა უნდა დაიმატა რაღაცები იმ პროპორციული ძალის გამოყენების შესახებ ინფორმაციის მიღების შემდეგ, რომელიც ჩვენ დილიდან ღამიდან ვიღებთ, ხო? აი ეს რაც ხდება. ეს არ არის პროპორციული ძალის გამოყენება ჩემი სუბიექტური შეფასებით, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ უამრავი ახალგაზრდა ადამიანი, გოგონა, ბიჭი არიან დაზარალებული და დაზიანებული, რომლებიც იქ საერთოდ არ იმყოფებოდნენ იმ მომენტში. ხელშეშ ხა შეგაწყვეტინებ თან რომ მიუყვეთ მოვლენებს ტაბულა ავრცელებს პარლამენტის ეზოში რეზინის ტყვიებს ითვლიან და იარაღს ლუქავენო. ეს ტყვიები, ვინც ნახა მსხვილი ხედით, საკმაოდ დიდი ზომის, ჩვენ უკვე გასაგებია, რამდენად მტკივნეულია ჩვენი ჟურნალისტები, რომლებიც ესწრებოდნენ აი მსროლის პროცესს და ერთ-ერთი მათგანი აუცილებლად ჩაგვერთვება რამდენიმე წუთში, ალბათ გაიხსენებს დღესაც ჩვენს ეთერში, რომ ეს იყო საზარელი ხმები, ანუ მოხვედრის შემთხვევაში, მე კი ძალიან ყოჩაღად ეჭირათ თავი, იმიტომ რომ აქ სხვა იდეისთვის არიან მოსულები, ეს ხო რაღაც ტკივილს გავიწყებს, არა, ხა ადამიანურად რო შეხედოს ამ საკითხს, მაგრამ თვითონ იმ მომენტში ეს არის ძალიან მტკივნეული და ძალიან დიდი ზომის. ასევე მინდა კითხვა, შენ ეხლა საუბრობდი ჩვენ პასუხისმგებლობებზე, ხო ვთქვა, რას ითხოვდა ადამიანები, რას ითხოვდნენ მთავრობისგან, რა პასუხისმგებლობა უნდა აეღო, რა მოლოდინები ჰქონდათ იქ მისულ აქციაზე მისულ ადამიანებს.
პირდაპირ ვიტყვი, რომ ძალიან ბევრი ადამიანს საერთოდ წარმოდგენა არ ქონდა ინფორმაცია იმის შესახებ, ვინ ჩამოყავდა და საერთოდ დაესხათ ეს ადამიანები. ჩვენ დღეს ვართ რეალობაში სამწუხაროდ საქართველოს მოქალაქეები, როდესაც ხედავთ, რომ კონკრეტულ აქტივობას, აქციებს ყავს საკმაოდ დიდი მხარდამჭერები, მაგრამ სახელმწიფოებრივი აზროვნებით შეფუთულდა ანტიოკუპაციური, თქვა, განწყობით შექმნილ დაწყებულ აქციას არ ყავს ხოლმე იმდენი აქტივისტი, იმდენი ადამიანი, რომელიც შეიძლება ყავდეს. რის გამო ხდება ეს? არაინფორმირებლობის გამო, რა თქმა უნდა, ერთის ხო, იმიტომ რომ როდესაც ჩამოყავს ადამიანი ოკუპანტი, რომელიც აფხაზეთის ტერიტორიაზე საქმიანობდა, რომელიც პირდაპირ გეუბნება, რომ შენ სუვერენიტეტს, დამოუკიდებლობას არ სცნობს, ახალი რეალიების წინაშე ვდგავარ და უნდა ვიფიქროთ, როგორ დავიწყოთ დიალოგი, რომელიც გეუბნება, რომ არავითარი ოკუპაცია არ არის, ეს რა თქმა უნდა კვებავს იმ უარყოფით განწყობა საზოგადოებაში, რომელიც მე მიდის იქ და ერთადერთი გასავალი არის ამისი მოითხოვო კონკრეტულად, არა მხოლოდ ვიღაც კონკრეტული პირების გადადგომა. კვეთრად სახელმწიფომ დააფიქსიროს თავისი საგარეო და შიდა პოლიტიკა და თქვას რა არის ოკუპაცია, ვინ არის ოკუპანტი. დღეს გვაქვს რეალობა, როდესაც თავისუფლების ქარტით არ არის განსაზღვრული. აბსოლუტურად არაფერი, ზედაპირულად ტოტალიტარული რეჟიმების ატრიბუტიკის გამოყენება. ორმნიშვნელოვნად არის ხალხგასმული, რომ შენობა ნაგებობიდან დემონტაჟი არის, მაგრამ ის რომ პირებმა ცალკეულმა ფიზიკურმა თუ იურიდიულმა პირებმა არ გამოიყენონ ქვეყნის პოზიციონირებისთვის, საბჭოთა სიმბოლიკა, პუტინი ბორჯომის და ხეობის და ბორჯომის პროდუქციის რეკლამირებისთვის. ამას ორი ტვინი ხო არ უნდა, ამას მორალი ჭირდება და ზნეობა და სახელმწიფოებრივი შეგნება, რომ მსგავსი რაღაც არის უზნეობა, არ შეიძლება აკეთებდნენ. მეორე, როგორ შეიძლება იგივე ატრიბუტიკაც თავი გამოვანებოთ. კონკრეტულად ჩამოიყვანო ადამიანი და აბსოლუტურ აბსურდში ამყოფო საზოგადოება, რომელიც იგებს კომუნისტური პარტიის თავმჯდომარე ხსნის მართლმადიდებელ ასამბლეას. ამაზე მეტი ცინიზმი რა გინდათ? ამას წინ რა უძღოდა, მე ვიცი რაც უძღოდა, მაგრამ ზოგადად მაგიტომ უნდა შევხედოთ ხოლმე კომპლექსურად ყველაფერს მოქალაქეებმა. მე მოვუწოდებ ყველა ჩემ თანამოქალაქეს, ყველა ჩვენ მეგობარს, ვინც იქ გუშინ იყო, იქნება კიდევ დღესაც. ყოველთვის მივდექით კრიტიკულად იმას, რაც ხდება, ყოველთვის შეხედეთ რა ემოცია უნდა გამოიწვიოს იმ ქმედებამ, რომელიც მონაწილე თქვენ ხდებით და ყოველთვის ეს კრიტიკული თვითშეფასების თუ ჩვენ შეიძლება ვიმოქმედოთ სწორად და მოვითხოვოთ სწორი გადაწყვეტილებები სახელმწიფოსგან, მთავრობისგან. რა თქმა უნდა, პირველ ჯერზე ეს არის სწორედ იმ ადამიანის პასუხისმგებლობის საკითხის დაყენება, რომელმაც გამოიწვიეს ეს კრიზისი. მაგრამ ხელისუფლება რას აკეთებდა, მოდით ახლა ამას შევხედოთ. აი როგორც მოქალაქე ვარ, არ ვარ პოლიტიკურად ანგაჟირებული, არც ერთი პარტიის წევრი არა ვარ. შევხედოთ ამას დილიდან გვიანობამდე რით შემოიფარგლა ხელისუფლება. 2-3 კომენტარით. ეს არ არის პასუხი. როცა ეს იყო ხო მოლოდინი საზოგადოების მხრიდან იყო ძალიან დიდი, რომ ცოტა უფრო აქტიურად. ბასიანის აქტივობაზეც კი გახარია გამოვიდა, ბოდიში მოიხადა. ბასიანის აქტივობაზე, რომელიც მარგინალიზაცია მოხდა მთელი პროცესის განმავლობაში, როგორც ახალგაზრდების, ანუ ნარკოტიკული, თქვა, ნარკოპოლიტიკის მხარდამჭერი ახალგაზრდების აქცია. მაშინაც კი გამოვიდა ქვეყნის მეორე პირი და თქვა, ხო თავისი სიტყვა. და ამხელა ის არის გულწრფელი გნობით გამოსული ადამიანები, როგორ შეიძლება იქ არ გამოსულიყო ოფიციალური პირი. დეესკალაციაზე ვლაპარაკობენ ხამს. ამ ბოდიშსაც ხომ აქვს თავისი ტონალობა, თქვათ, ჩვენ მოვისმინეთ ხა ზაქარი ხუთნაშვილის ბოდიში, მაგრამ თქვათ იყო რაღაც აზრთა სხვადასხვაობა, ხო? რამდენად გულწრფელი იყო, რამდენად გააზრებული იყო, რამდენად დავალებული იყო და ასე შემდეგ ეს ბოდიში სათქმელად. იცი რა, მე ხლა მინდა მხოლოდ მცირე რეკლამაზე გავიდეთ, იმიტომ რომ ეს არხი შეგახსენებთ დგას ამ რეკლამაზე, ხო? ამ არხის ხელშეწყობისთვის და დავბრუნდებით კვლავ გიორგი კალატოზიშვილთან და თედორე ხვიაშვილთან ერთად, რომელიც უკვე ჩვენს ოფისშია, სტუდიაში რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება. ჩვენი გადაცემა პირდაპირ ეთერში გრძელდება. ჩვენ სტუდიაში გვინდა შემოგვიერთდა ახლა მხატვარი თედორე ხვიაშვილი, თედო გთხოვთ შემობრძანდე პირდაპირ ეთერში. პოლიტიკოსები, პარტიები უნდა წავიდნენ სახლში, ხალხს ხელს უშლით პოზიციის დაფიქსირებაში. მათ გამო საზოგადოება თავს იკავებს გამოსვლისგან და ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი აზრის დაფიქსირებისგან წერდა ის აქციიდან. თედო მოგესალმები. მე მინდა მაყურებელმა იცოდეს, რომ დაახლოებით 15 წუთის წინ, როდესაც ჩვენ გადავამოწმეთ, მოდიოდა თუ არა ჩვენთან სტუდიაში ჩვენი რესპონდენტი, მან თქვა, რომ მე ვარ აქ ჯერ კიდევ რუსთაველს და თუ შეიძლება მოვალ იმ მაისურით და ჯინსები
გაცნობით რამდენად შეიძლება მოვიდეთ თქვენთან სტუდიაში. ეს ნიშნავს იმას, რომ შენ ვერ მოწყდი იმ სიტუაციას. მაყურებელმა მინდა იცოდეს, რომ ჩვენის მხატვარი აღმოაჩინეთ ინტერნეტით და სწორედ ჩვენი გადაცემიდან გავაცანით ქართველ მაყურებელს მისი პროექტი, რომელიც მიეძღვნა 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს ნიუ-იორკის სამხატვრო აკადემიის სტუდენტმა გააერთიანა 20 მეტი სხვადასხვა ეროვნების მხატვარი და მიუძღვნა გამოფენა სპეციალურად საგანგებოდ შექმნილი ნამუშევრებით 26 მაისს. აი სწორედ ამ ნამუშევრებს ხედავთ. ეს ნამუშევარი ეს მეგობრის ჩემი მოსწავლის ნამუშევარი გავაზიარეთ დღეს. და ქვია არა ოკუპაციას. ასე ერთხა შენს პროექტსაც ნიუ-იორკში ჩვენ მქონდა ჩართვა მაშინ ფილადელფიიდან, უფრო სწორედ უკვე ხო, ფილადელფიაში იყო ეს გამოფენა, რითაც შენ ამდენ არტისტს აუხსენი შენი ქვეყანა რა მდგომარეობაშია და გაერთიანი იმისთვის, რომ მათ საგანგებოდ შექმნა და ეს პროტესტი ოკუპაციის მიმართ გამოეხატათ საკუთარ ნამუშევრებში. ამიტომ გაგიცანით შენ და გავაცანით შენი თავით მაყურებელს. ეხლა ამ პროცესებს უკვე აკვირდები შუაგულში თბილისიდან. დიახ, ჩამოვედი და რა ვიცი, ანუ წინასწარ ვიცოდი მაინც რა მდგომარეობა იყო აქ შექმნილი, მაგრამ ესე ძალიან საშინელი სიტუაცია იმ მხრივ, რომ პირდაპირ გძნობ, როგორ ძალიან მძიმეა ჩემს ამაზე საუბარი, როგორ ცდილობს მმართველი ძალა და ხელისუფლება პრორუსული ცნობიერების დანერგვას და ისევ შემოტევას ჩვენს აზროვნებაში, ესე იგი აზროვნებისა, რომელიც მოდის იმ ქვეყნისგან, რომელსაც დაპყრობილი ყავთ ჩვენ საუკუნეების განმავლობაში და ისინი ახდენენ არა თუ მხოლოდ რაც მატერიალურ ოკუპაციას ჩვენსა და ტერიტორიებისას, ჩვენი აზროვნების ოკუპაციას ცდილობენ წლებია და ამოგვიხოცეს საუკეთესო ხალხი და არავინ არ დაგვიტოვეს ნორმალური, ვისაც შეიძლებოდა რომ ქვეყანა ემართა შემდეგ და აი ასეთი სახელმწიფოსკენ ლტოლვა მე ვთვლი რომ ყველაზე დიდი დანაშაულია და მეორე მომენტი ეს ხელოვნურად არის შექმნილი ეს მდგომარეობაც რომ აი თითქოს მართლმადიდებლობის უკან აი ტრადიციონალიზმის და რელიგიურობის და აი ამ ეროვნული მოტივების უკან არის ეს ქვეტექსტები ამოფარებული და ეს არის ბოროტება და ხალხს გონია ეს სიმართლე და რეალურად რა ვიცი რა ხდება რა აი ამ აქტიობებს საზოგადოებრივ აქტიობებს ესენი არ ვიცი როგორ იყენებენ манипуლირებისთვის და მოკლედ არ საშინელი მდგომარეობა. თედო წარმოგედგინა ერთი თვის წინ, როდესაც 26 მაისს შენ დამოუკიდებლობის დღეს აკეთებდი პროექტს უცხო ქვეყანაში, სადაც სწავლობ. წარმოგედგინა რომ დილას გაიღვიძებდი თბილისში და დაგხვდებოდა ის რაც დაგხვდა სულიად მოულოდნელად. არა, ნუ ეს არის საშინელი ამბავი, გავიღვიძე და საკმაოდ მნიშვნელოვანი ნამუშევარზე ვმუშაობ. უბრალოდ აი ნახატამდე ვერ მივედი მე გუშინ, იმიტომ რომ ესეთი რაღაცა რომ შენი მტერი შემოყავ შენს ბანაკში და სვა უთმობ შენს სავარძელს ოკუპანტს, რომელმაც გადაგვიარა და ესე იგი გვამცირებს ყველანაირად და ეს არ დაწყებულა გუშინ მე მაგას აღნიშნავ რომ ეს არის შეფარვითი პოლიტიკა სპეციალური, რომელსაც საზოგადოებას იმ დონეზე ახვევენ თავს, რომ შემდეგ აი ამ არ ვიცი ისედაც გაუბედურებულ ერს, რომლის ნაწილიც მეც ვარ, კიდევ უფრო დააბეჭავ, რომ ხმა ვერავინ ვერ ამოიღოს და პირდაპირ აი ესე ბოლოს ალბათ პუტინი მოგვესალმება ჩვენი პარლამენტიდან და ესე აი აქეთ მივდივართ რა და საზოგადოება ამას არ ვიცი ეხა აი თბილისშიც ორად გახლიჩე საზოგადოება ჯერ პოლიტიკურმა პარტიებმა მე ძალიან წვის მე არ ვარ საერთოდ პოლიტიკური პიროვნება უბრალოდ აი ეს პოლიტიკური პროცესები იმდენად იჭრება ჩემს ცხოვრებაში რომ ძალაუნებურად ხდები მონაწილე ამ პროცესების რა აი შენ პოსტი რომელიც წავიკითხეთ ჩვენ ხო ითხოვდა მაქსიმალურად გამიჯვნას პოლიტიკოსებისგან. ანუ რა იგრძენი შენ აი იქ რომ იყავი? იმიტომ რომ აი გიორგი მაგალითად თქვა უკვე კალატოზიშვილმა რომ ვთქვათ როდესაც ნუ მიკროფონთან აღმოჩნდნენ პოლიტიკოსები თითქოს ხალხის რაღაც ნაწილს მოუნდა რომ გამიჯნულიყო ხო მათგან. ანუ შენ როგორი მე სავსებით რასაც ხედავდი ზუსტად ეს იყო იმიტომ იგივე ემოცია მქონდა მე ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები პროპორციულად რაღაც სისტემით ნუ არ იყო ეს ის მოთხოვნა რომელიც გამოც ჩვენ იქ მივედით
ჩვენ მივედით გულწრფელი შეხა არ ვიცით დამითახმება რა თქმა უნდა მე მივედი იმისთვის რომ გამომხატა ჩემი აღშფოთება როგორც ბრძოლაში დაღუპული ადამიანის შვილი როგორც ამ ქვეყნის პატრიოტი როგორც ამ ქვეყნის მომავალი დაინტერესებული ადამიანი როგორც პროფესიონალი რომელთვის მიუღებელია პრორუსული ძალების თარეში ამ ქვეყანაში და არათუ ქვეყანაში საკის კანონის შემოქმედებით ორგანოში მე პირდაპირ გიყურებ და გეუბნება რომ ნატოსკენ მოისწრაფვი თავდაცვის ბიუჯეტ ნუხარჯავ პირდაპირ გეუბნება პირდაპირ ნარატივი და თედომრად თქვა კიდე ის რომ აი ეს რუსული ნარატივები ეს მართლმადიდებლობა ერთმორწმუნეობა ეს ყველაფერი რომელიც რბილი ძალის ფეხმოკიდებისთვის და შემდგომ უკვე მანიპულაციისთვის არის გაკეთებული ხო და ისეთ სიტუაცია შექმნეს რომ აი ეს იცით რა აი პროგრესული მდგომარეობები და გარდა ამისა რაც აი საზოგადოებას არ მოსწონს ხო აი პარადი იმართება სხვა რაღაცები იმართება ანუ ყველაფერი აბსოლუტურად კარგი რა მოსაწონი მოუწონარი ყველაფერი ეს ისე მოახდინეს რომ ასოცირდება დასავლეთთან ცუდი და ტრადიციების შემნახველ და რადგან ერთმორწმუნე ქვეყანაა, ხო, შესაძლებელია რომ ხო, ანუ დანარჩენ თითქოს აი დამცველი მდგომარეობა თითქოს დამცველის აი რაღაც გარანტად წარმოგვისახეს აი მეზობელი რუსეთი, რომელმაც არ ვიცი რა, იქიდან ხალხი გამოქცევას ნატრობს, მე მეგობრები მყავს, სტუდენტები ჩემთან ერთად სწავლობენ ნიუ-იორკში და ხალხმა უბრალოდ აი ჩვენს პროექტშიც კი ვერ მიიღეს მონაწილეობა რომ ქვეყანაში აღარ შეგვიშვებენ. ინდონეზე არ არის გაზრის თავისუფლება. ანუ მანდ გვინდა დაბრუნება ისე ეს რა არის? არის რა ვერ ხვდები სად მივყავარ. თან ისეთი პერიოდი სად მივყავართ. ეგ არის ყველაზე ცუდი. ხო მე ხვდები. გიორგი, აი ეხლა არის რაღაცა სიგნალი, ხო, რომელსაც აი რაღაცა დონეზე ინდიკატორი საზოგადოების თმენის და ეს ფიალა რომ რამხელაა ხო ამას აკვირდებიან კვლევები შენ კვლევებზე ბევრი წელია მუშაობ და ანალიზს უკეთებ მაინტერესებს როგორ ფიქრობ ხომ არ იყო ეს რაღაცა გამოწვევა საქართველოსთვის რომ აი რა მოხდება მოდით აბა ეს ვქნათ შესაძლებელია არა რა თქმა უნდა მე გეთანხმები ამ არაუთში მაგრამ მაინტერესებს თქვა შენგან როგორც სპეციალისტისგან აი როგორ ფიქრობ თქვა რა ინთო ეხლა რუსეთისთვის ნუ რეალურად მოდით შევხედოთ იმას როგორ მუშაობთ ხო სპეცსამსახური მათ შორის კომუნიკაციის თვალსაზრისით მედია მონიტორინგი და სოციალური ქსელების მონიტორინგი იმისთვის რომ შეაფასონ უკავშირი რომელიც გამოიწვია საპროტესტო აქციამ და შესაბამისად გაზომონ კონკრეტული მესიჯები და გზავნილები და მოთვლა სოციალურ ქსელში იმ ადამიანების რაოდენობა, რომელიც თქვათ ონლაინიდან, ანუ ელექტრონული სივრციდან, ინტერნეტ სივრციდან შეიძლება გადმოვიდნენ ოფლაინ, ხო, ანუ ქუჩის აქციებში. ეს ყოველთვის იზომება. ეს ჩვეულებრივი მეთოდია. იმისთვის რომ გაზომო თმენის ელასტიურობა, ეგრეთ წოდებული, მოთმენის ელასტიურობა, სადამდე შეიძლება ადამიანმა საზოგადოება მithმინოს და არ გამოვიდეს ქუჩაში. პარალელურად, რა თქმა უნდა, ყოველთვის იმართება სოციოლოგიური გამოკითხვები, რეპრეზენტატიული იმისთვის რომ გაზომო ქვეყნის მასშტაბით ადამიანი მზად არის თუ არა, სწორი მიმართულებით მიდის თუ არა ქვეყანა, არასწორი მიმართულებით ვითარდება თუ არა პროცესები. ეს ყველაფერი არის იმის საზომი, რომ გრადუსი გაზომო უკმაყოფილების და საჭირო შემთხვევაში უკვე რადიკალურ ზომებს მიმართო, მიიღო უფრო რადიკალური გადაწყვეტილება, გამართო უფრო რადიკალური რიცხვი. ხა დღეს ჩვენ შევხედეთ, რომ მართლმადიდებლურ ასამბლეას ამოფარებული რამდენიმე ოკუპანტი ჩამოგვიყვანეს, დასხეს პარლამენტის თავმჯდომარის ადგილას, გახსნეს რუსულად ხდომა და პლუს კიდე რუსული მედია როგორ აშუქებდა ამას, ამის მონიტორინგიც უნდა გავაკეთოთ. ხო აუდიტი აუცილებლად, თუ შევხედოთ რა მესიჯები გავიდა. ქართველი რადიკალი ექსტრემისტები შეცვლიდნენ პარლამენტში. ვის აწყობს ახლა, ვის მიერ იყო მართული ეს პროცესი? რა უძღოდა ამას წინ? ვასადის და მთელი აი ამ ადამიანების დაჯგუფებების გამოსვლა და კონსტიტუციის დარღვევა. ანტისახელმწიფოებრივი განცხადებები, შინაგან საქმეთა სამინისტრო და ძალოვანი სტრუქტურების დისკრედიტაცია, თორე პირი ვიღაც ადამიანი, რომელიც რეალურად FSB-ზე მუშაობდა მთელი ცხოვრების განმავლობაში, KGB-ზე და ლუტრაციის კანონი უარა გვაქვს, ეგ არის უბედურება, რომ კაციშვილმა არ იცის, ვინ დამყარებული, რა პოლიტიკას მიყვება და ვინ არის რეალურად პრორუსული ორიენტაციის. ვასტატის განცხადებები იმისა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო და სხვა ძალოვანი უწყებები არ არიან მზად აკონტროლოს სიტუაცია და ისინი ხელში აიღებენ ამ სადავეებს. ეს ყველაფერი უძღოდა წინ, რეალურად ერთ-ერთი ამის მნიშვნელობა იცით, რომ გადაეფარათ ის რაც მოხდებოდა მეორე დღეს
აი ეს ასამბლეა, იმიტომ ეგ უნდა თუ ამ ხელა მასშტაბით პროტესტი შეიძლება არ გამოეწვია ამას და მივიღეთ ის რაც მივიღეთ. 10,000-ობით მისული ადამიანი შეიძლება არ იყო, მაგრამ 1000-ობით ადამიანი იყო მისული გულწრფელი გზნობით, რომელიც ყველა მათგანი არა, მაგრამ 90% ამბობდა რომ პოლიტიკოსებს უნდა გავემიჯნოთ. დღეს ამიტომ არის ლაპარაკი რომ ალტერნატიული აქცია გავმართოთ. ოღონდ არა ამათთან ერთად. ახალი ამბებზე უნდა გავიდეთ მოვლენების შუაგულში, ისევ დაგიბრუნდებით. ჩვენ ასევე შემოგვიერთდება ყოფილი სახელმწიფო მინისტრი დიასპორის საკითხებში იულონ გაგოშიძე. ახლა კი მოდით დღის ამბებს დავუთმოთ ასპარეზი ჩვენს არხზე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დღის ამბებს გიყვებით მოკლედ. ქართულ ოცნებაში პოლიტსაბჭოს სხდომა იწყება. პარტიის ლიდერებმა პარლამენტის შენობის წინ განვითარებულ მოვლენებზე უნდა იმსჯელონ. გაკეთდა თუ არა ამ სხდომის დაწყებამდე მედიასთან კომენტარი რუსუდან დუმბაძე მუშაობს ოცნების ოფისში. ახლა რამდენიმე წუთში უნდა დაიწყოს ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში პოლიტიკური საბჭოს სხდომა. აქ უკვე იკრიბებიან დეპუტატები და კომენტარი გია ვოლსკიმ გააკეთა მედიასთან. მოგეხსენებათ ამ სხდომას ხელმძღვანელობს პარტიის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი, ასევე მას დაესწრება პრემიერ-მინისტრი და ასევე როგორც ცნობილი ხდება პარლამენტის თავმჯდომარემ აზერბაიჯანში ოფიციალური ვიზიტი სწორედ გუშინ განვითარებული მოვლენების გამო დროებით შეწყვიტა და საქართველოში დაბრუნდა და ის ასევე დაესწრება დღეს შეხვედრას ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში. როგორც უკვე გითხარით, გია ვოლსკიმ ვიცე-სპიკერმა გააკეთა მედიასთან კომენტარი. ჩვენ მასთან კითხვები გქონდა თუ ვისი პასუხისმგებლობის საკითხი შეიძლება დადგეს გუშინ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით და მას ვკითხეთ ასევე რუსი დეპუტატის სერგეი გავრილოვის მიერ გაკეთებული განცხადებებთან დაკავშირებით, როდესაც მან თქვა, რომ ის პარლამენტის თავმჯდომარის სკამზე დაჯდა, იმიტომ რომ სწორედ ქართულმა დეპუტატებმა მიიწვიეს და ასეთი იყო მოწვევა. თუმცა გია ვოლსკის რაიმე კონკრეტული პასუხი ჩვენთვის არ გაუცია. მან განაცხადა, რომ სწორედ იმიტომ მოვიდა და იმიტომ იკრიბება პოლიტსაბჭო, რომ პასუხისმგებლობის საკითხზე იმსჯელოს დღეს ქართულმა ოცნებამ და შეაფასოს გუშინ განვითარებული მოვლენები. კომენტარი კი ოფიციალური პოზიცია ქართული ოცნების გახდება ცნობილი მას შემდეგ, რაც დასრულდება პოლიტსაბჭოს სხდომა და ბუნებრივია გუშინ განვითარებულმა მოვლენებმა უამრავი კითხვა გააჩენა საპარლამენტო უმრავლესობის მხრიდან დაწყებული ასამბლეით, რომელსაც ხელმძღვანელობდა რუსი დეპუტატი სერგეი გავრილოვი და გაგრძელებული იმ პროცესებით, რომელიც სწორედ ამ პროცესს მოჰყვა პარლამენტის შენობის წინ. ჯერჯერობით უცნობია რამდენ ხანს გაგრძელდება ეს სხდომა, თუმცა ცნობილია, რომ რამდენიმე წუთში დაიწყება და როგორც უკვე გითხარით, მას პრემიერ-მინისტრი და ბიძინა ივანიშვილი დაესწრებიან. მოვლენებს პოლიტიკური შეფასება უნდა მიეცეს და რასაკვირველია პოლიტსაბჭო ამისთვის საუკეთესო თქვენ რა შეფასებას აძლევთ ბატონია აი ნახოთ რა იცით რა გრძელი თემაა ახლა ეს ეგრე ორ სიტყვაში ვერ ითქმის და ამიტომ საშუალება მომეცით რომ დავესწრო და შემდეგ გავაკეთებ განაცხადა რომ მას მოდით რა ერთი წუთი გავრილოვის განცხადებებს დიდად უნდა დაეყრდნობით კარგი როგორც მე ამ წუთებში მატყობინებენ, პოლიტსაბჭოს სხდომა ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში უკვე დაწყებულია და ამ სხდომის ერთ-ერთი მთავარი თემა იქნება გუშინ განვითარებული მოვლენები და პასუხისმგებლობა თუ ვინ უნდა აიღოს ამ შემთხვევაში პასუხისმგებლობა. ასევე გაირკვევა თუ რა მოხდა გუშინ რეალურად პარლამენტის შენობაში, როდესაც პარლამენტის თავმჯდომარის სკამზე იჯდა რუსი დეპუტატი სერგეი გავრილოვი. მე შეგახსენებთ, რომ გუშინ პარტიის გენერალური მდივანიც ასევე მოითხოვდა და ორგანიზატორების მხრიდან განმარტებებს თუ რაში იყო საქმე და რა მოხდა გუშინ პარლამენტის შენობაში. სავარაუდოდ ამ კითხვებს გაეცემა პასუხი დღეს სწორედ როდესაც დასრულდება პოლიტსაბჭოს სხდომა. გია ვოლსკის გარდა კი სხვა დეპუტატი ჯერჯერობით მედიასთან არ გამოჩენილა. რუსუდან დუმბაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. აქცია რუსთაველის გამზირზე სპეცრაზმა დაშალა. სამართალდამცავებმა რეზინის ტყუები და ცრემსადენი გაზი გამოიყენეს. რუსთაველის გამზირზე მოქალაქეები რუსი დეპუტატის საქართველოში ჩამოსვლას და სერგეი გავრილოვის მიერ პარლამენტის თავმჯდომარის საავაძლის დაკავებას აპროტესტებდნენ. აქციაზე რიგითი მოქალაქეები, საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები და პოლიტიკოსები იმყოფებოდნენ. ისინი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის, შინაგან საქმეთა მინისტრისა და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელის გადადგომას მოითხოვდნენ. დღის ბოლოს
ოპოზიციამ ხელისუფლებას ულტიმატუმი წაუყენა და მოთხოვნების შესასრულებლად 1 საათიანი ვადა მისცა. დროის ამოწურვის შემდეგ მოქალაქეებმა პარლამენტში შესვლას სცადეს. დაპირისპირება სწორედ ამის შემდეგ დაიწყო. ცრემლსადენი გაზისა და რეზინის ტყვიების გამოყენების გამო ათეულობით მოქალაქე დაშავდა. პოლიციელთა ნაწილი ისროდა დამისნებით. იმედია ამ დახმარებას აღმოუჩენენ აქციის სხვა მონაწილეები. დიახ, ის გახავთ ახლა. გამთენიისას აქციის დაშლის პარალელურად სამართალდამცავებმა დემონსტრანტთა დაკავება დაიწყეს. ახალგაზრდების ჯგუფმა პოლიციელებს ქვები და ხელკეტები დაუშინეს. დააკავეს ის მოქალაქეებიც, რომლებმაც მანქანა ამოაბრუნეს და დაამტვრიეს. სამართალდამცავები აქციის მონაწილეებს აკავებდნენ როგორც რუსთაველის გამზირზე, ასევე მიმდებარე ქუჩებზე. ამ დრომდე არაა ცნობილი, რამდენი ადამიანია დაკავებული რუსთაველის გამზირზე გამართული აქციის დროს. ასევე უცნობია, რა მუხს ედავება მათ გამოძიება. მოვლენათა ეპიცენტრი ამ წუთებში ყვითელი ლენტით არის შემოსაზღვრული. ადგილზე ექსპერტ-კრიმინალისტები მუშაობენ. მიმდებარე ტერიტორიის დასუფთავება. ირეცხება რუსთაველის გამზირი. კოსტავას, მელიქიშვილისა და რუსთაველის გამზირებზე დალეწილია საგზაო ინფრასტრუქტურა, სკამები და ურნები. თბილისში განვითარებული მოვლენების შესახებ წერს საერთაშორისო უფლებადაცვითი ორგანიზაცია Human Rights Watch. ორგანიზაცია აქცენტს იმაზე აკეთებს, რომ რეზინის ტყვიებსა და გაზს წინ არ უძღოდა გაფრთხილება. ორგანიზაციაში ამბობენ, რომ პარლამენტის წინ გამართულ საპროტესტო აქციაზე მშვიდობიანი დემონსტრანტების დასარბევად პოლიციამ ცრემლსადენი აირი და რეზინის ტყვიები გამოიყენა. უფლებადაცვითი ორგანიზაციის ცნობით, გაეროს პრინციპების მიხედვით, იარაღისა და დამატებითი ძალების გამოყენების დროს სამართალდამცავებმა წინასწარ უნდა მოსთხოვენ მომიტინგეებს ტერიტორიის დაცლა, სანამ ძალის გამოყენებას დაიწყებენ. აქციის დროს დაშავებულთა ზუსტი რაოდენობა ამ დრომდე უცნობია. პარლამენტთან დაშავებულმა 2 ადამიანმა მხედველობა დაკარგა, მათ თვალის ამოღება დასჭირდათ. ნიუ ჰოსპიტალში შესული 24 პაციენტიდან ქირურგიული ჩარევა 4 მათგანს დასჭირდა. მათი მდგომარეობა სტაბილურია, თუმცა კლინიკაში რჩებიან. რესპუბლიკურ საავადმყოფოში კი რუსთაველის გამზირზე დაშავებული 16 ადამიანი შეიყვანეს. ალადაშვილის კლინიკაში კი აქციის დაშლისას დაშავებული 25 ადამიანი მიიყვანეს, 4 მათგანის მდგომარეობა მძიმეა. რუსთაველის გამზირზე საპროტესტო აქციაზე განვითარებული მოვლენების შედეგად დაშავებული პირებიდან ინგოროყვას კლინიკაში 35 ადამიანი გადაიყვანეს. დაშავებულებს ძირითადად რეზინისა და რეზინა კაუჩუკის ტყვიებისაგან აქვთ დაზიანებები მიღებული. პარლამენტის წინ აქციაზე დაშავდნენ ჟურნალისტებიც, რეზინის ტყვიით სახის არეში დაზიანება მიიღო TV პირველის ოპერატორმა. რეზინის ტყვიით მიიღო დაზიანება პირველი არხის ოპერატორმაც, დაშავდნენ რუსთავიორის ჟურნალისტები და ოპერატორები. ონლაინ გამოცემა ნეტგაზეთის ინფორმაციით ფიზიკურად გაუსწორდნენ მათ ჟურნალისტ გიორგი დიასამიძეს. დაზიანებები მიიღეს ონჯის ჟურნალისტებმაც. ნაწილმა დაზიანებები რეზინის ტყვიებით მიიღო, დახმარება ადგილზე აღმოუჩინეს იმ ჟურნალისტებს, რომლებთაც ცრემლსადენი გაზის გამო ინტოქსიკაცია აღენიშნებოდათ.
ჩემი საკუთარი შვილი, რომელიც გუში იყოს უდანაშაულო წავიდა, მოიყვანეს ხაფა აქვს და მსხრეული, შეიძლება ნეკროსი წავიდა, ძალიან ცუდი მდგომარეობა. ნაგავი მთავრობის ხელში მანამდე არ ყოფილვარ ეს, მაგრამ ეხლა მივხვდი. უდანაშაულო ბავშვები შედით საწყლები რა დღეში არიან, როგორ არიან დამტროულ დასახიჩრებული. 19-24 წლის გოგომ თვალე დაკარგა. 3 კაცია თვალ დაკარგული, ეხლა ერთს უკეთდება ოპერაცია, ვერ უკეთებენ კონსილიუმი უნდა, იმიტომ რომ თვალი ყბა იმდენად არის ყველაფერი დაზიანებული, რომ ერთდროულად უნდა იმუშაოს ამდენმა ქირურგმა. რისი გულისთვის ამიხსენით, ვინმე პასუხი გამცეს რისი გულისთვის, გავიდა რომ დაეცვა იქ ვიღაცა რომ დაინახა რომ სცემდნენ და თვითონ გახდა დასაცავი. კლინიკაში შემოვიდა 24 პაციენტი, აქედან 6 უკვე გაწერილი არის ბინაზე. შესრულდა 6 ოპერაცია, 2 ოპერაცია ჩატარდა თვალის ამოღებით დასრულდა, ანუ ენუკლეაცია. დანარჩენი მიმდინარეობს კვლევები, დაკვირვებები. სულ შემოვიდა კლინიკაში 46 პაციენტი, ამათგან ამ დილისთვის 35-მა უკვე დაკვირვება კლინიკა ამაგმაყოფილებელ მდგომარეობაში პირველადი სამედიცინო მომსახურების გაწევის შემდეგ. მკურნალობას განაგრძობს სტაციონარში 11 პაციენტი, რომელთაც ჩაუტარდათ სხვადასხვა ქირურგიული ოპერაციები. ყველა პაციენტი ამ დროისთვის იმყოფება სტაბილურ მდგომარეობაში, ევტარდება შესაბამისი ადეკვატური მკურნალობა, მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება, არც ერთ სიცოცხლესთვის საშიში მდგომარეობა არ აღენიშნება. შეიძლება დატოვონ. დღეს სავარაუდოდ დარჩებიან დაკვირვების ქვეშ და ხვალისთვის უკვე ზოგიერთი მათგანის გაწერის საკითხი დადგება. რუსი დეპუტატი სერგეი გავრილოვი, რომელიც პროტესტის ფონზე იძულებული გახდა ჯერ პარლამენტის შენობა დაეტოვებინა, შემდეგ კი საქართველო, ამბობს, რომ მან პარლამენტის რიგი წევრებისგან ბოდიში მიიღო. გუშინდელი მოვლენების ანტიგმირი სერგეი გავრილოვი ამბობს, რომ პარლამენტის სპიკერატში ადგილის დაკავება მას ქართულმა მხარემ შესთავაზა. მისივე თქმით, ქართული მხარისგან მათ მიიღეს წერილობითი გარანტიები ასამბლეის ყველა მონაწილის უსაფრთხოებაზე. მისივე თქმით, ის უკვე მჯდარა სხვა ქვეყნების პარლამენტის იდენტურ სავარძლებში, თუმცა აქამდე პრობლემა არ შექმნია. გავრილოვი მიიჩნევს, რომ საქართველოს სამართალდამცავებმა და გენერალურმა პროკურატურამ იმ ადამიანების პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დააყენოს, რომლებმაც ის სასტუმროდან გამოსვლის დროს სირცხვილის დერეფანში გაატარეს. დღეს ამბები პირდაპირ ეთერში პირველ საათზე ეთუნა ინცკირველთან ერთად დაბრუნდება. სწორედ პირველ საათამდე ჩვენ ვაგრძელებთ პირდაპირ ეთერს. ჩვენ ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ ფოტო, რომელმაც მთელი სოციალური ქსელი მოიარა. ჩვენ ამოვიცანით მასზე. ადამიანი, რომელიც 2008 წელს იყო სახელმწიფო მინისტრი დიასპორის საკითხებში, იულონ გაგუშიძე სწორედ ასეთი ტრანსპარანტით ხელში მეუღლესთან ერთად მივიდა აქციაზე და ის ახლა ჩვენთან არის სტუდიაში. ბატონო იულონ, მოგესალმებით. ეს თქვენ ეს ტრანსპარანტი ძველია? თუ სპეციალური ტრანსპარანტი ძველია თუ სპეციალურად ამ დღისთვის გააკეთეთ? რა თუ დღეს არის დაწერილი. მე არ გამიკვირდებოდა რომ თქვენ ეს მანამდეც ქონოდათ და გუშინდელია. იმ დღეს არის დაწერილი. და თქვენ მიხვედით აქციაზე იყავით მთელი საღამო, ხო? ვიყავი, ხო. საკმაოდ დიდხანს, მაგრამ იმ არეულობას არ შევწრები ვარ, აი რომ დაიწყო იმ დროს წამოვედი. რას ნიშნავდა თქვენთვის იქ დგომა? თქვენ გახსოვთ 2008 წელი. როდესაც თქვენ ერთ-ერთ საპასუხისმგებლო თანამდებობაზე იყავით ჩართული პროცესებში, აკვირდებოდით ამ პროცესებს და ახლა 11 წლის შემდეგ. როგორ არ მახსოვს? მაშინ რუსეთმა ომი დაიწყო ჯერ იმითი რომ გათიშა მთელი სამთავრობო კომუნიკაციები. და ერთადერთი პორტალი, რომელიც მუშაობდა, იყო ჩვენი ასე ვთქვათ, კაბინეტის. იმიტომ რომ ის ამუშავდა 1 აგვისტოს. არ იცოდნენ მისი არსებობის შესახებ. და კონტაქტი ჰქონდა მუდმივი 56 ქვეყანასთან. დღე და ღამე მუშაობდა ეს 30 თანამშრომელი. ფაქტიურად იმ დღეს გაიხსნა ჩვენი კაბინეტი. თორემ 2008 წლის 8 აგვისტოს. 8 აგვისტოს კი არა, 1 აგვისტოს დაიწყო ეს კონტაქტები მთელ მსოფლიოსთან და 8 აგვისტოს სამჯერ ყოველ შემთხვევაში ერთდროული ის გავაკეთეთ, რა ქვია, გამოსვლები რუსეთის საელჩოებთან ყველა ქვეყანაში ერთდროული. სამჯერ მოხერხდა ამის გაკეთება.
და რუსეთში მცხოვრები ქართველი, ასე ვთქვათ, ქართველი რუსები. იმიტომ რომ იქ მილიარდერი ვერ გახდები თუ არ გარუსტი. სხვანაირად არ შეიძლება. იქ ფულის მოგროვება რუსეთში. აი ისინი აცხადებდნენ, რომ აი ულონმა ჩაგვიშალაო ეს კონფერენციაო და მოეწყო საერთოდ ქართული მიგრანტების ემიგრაციის და მაგრამ ერთი სიტყვა არ უთქვათ არც იქ საქართველოს წინააღმდეგ ვერ ათქმეინეს. ესეთი ის იყო. ბოლოს ინგლისის ბრიტანეთის ჰოსპიტალიერთა ორდენის კავალერმა ესეთი გამაჯილდოვა ომისა და გამარჯვების მედლებით. წერია დიპლომი მივიღე რუსეთთან მორალური გამარჯვების გამო. ბატონო, როდესაც თქვენ აი დილით აღმოაჩინეთ ალბათ თქვენს ტელეეთერში, რომ ქვეყნის მთავარ თეთრ სავარძელში ზის რუსი დეპუტატი კომუნისტური პარტიიდან და რუსულად ესაუბრება. დიახ ბატონო. ეს იყო, სამარცხვინო საქციელი და ფაქტიურად ამით ჩვენმა ხელისუფლებამ საკუთარი თავის ლუსტრაცია მოახდინა. ესე იგი დაგვანახვა, რომ თვითონ არიან რუსეთის წარმომადგენლები საქართველოში. აი ეს თამაში ყველა დარწმუნდა. მე კი ვიცოდი, ადრეც ვიცოდი, მაგრამ ყველა დარწმუნდა. თქვი კიდეც, რომ მილიარდერი ვერ გახდები რუსეთში თუ არ ემსახურე პუტინს. ხო და როგორ ფიქრობთ, თქვენ იყავით სახელმწიფო მინისტრი და დღეს აი ამ გადმოსახედიდან როგორ ფიქრობთ, რა დოზით აიღო პასუხისგებლობა საქართველოს მთავრობამ თავის თავზე? ან თქვენ რა მოლოდინები გქონდათ გუშინ, როდესაც ამ აქციაზე მიხვედით? ამ აქციაზე არა, მე ვიფიქრე, მე მშვიდობიან აქციაზე მივედი და საერთოდ შტურმი იქ ესე იგი მიზანი უმიზნო იყო, არ მგონია რომ კაი რამე იყო ეს შტურმი იმისი ცდელობა შიგ შეჭრისა, მithordas ყველა მიცოდა რომ გავსებული იყო იქ იმეთი პოლიციით და მანქანები და აღჭურვილობით. ეს სისულელე იყო, უაზრო ის მშვიდობიანი მიტინგი და მე მშვიდობიანი მიტინგი იყო ბოლომდე. იმიტომ რომ ამიტომ მგონია რომ საშინელი ისა არც მე არქეოლოგი ვარ, ისტორიკოსი და ძველი ამბები გამახსენდა. აი პროვოკაციას გავდა ძალიან გავდა. აი გაპონის ამბავი ყველა მიცით რომ ეს ამბავი რომ მიიყვანეს და დაიღუპა ხალხი ეგ. ჯერ კიდე რუსეთში, ძველი რუსეთი. ეს ჩვეულებრივი მეთოდია ხალხის ესე იგი, როდესაც ხელისუფლება საკუთარ ხალხს ებრძვის. ჩვეულებრივი პროვოკაციას ააგდებენ და მე დაждიან. ძალიან გავდა ამას, ძალიან. მithordas რომ არ იყო საჭირო ამის გაკეთება. ხო, მაგრამ ამით დაგვანახა კიდე ბიზნამ, რომ ის რაზეა წამსვლელი, ოღონდ შეინარჩუნოს ძალაუფლება. ყველაფერზეა წამსვლელი. ესაც დაგვანახვა ამით. ამ პროვოკაციის ყველაზე მეტად ეშინოდათ აქციაზე ყოფ ადამიანებს და ყველას, ვინც სამსახურებიდან თუ სახლებიდან ადევნებდნენ თვალს ამ პროცესს. თედო, როგორ ფიქრობ შენ, აი ის რაშიც გადაიზარდა ეს აქცია? და შენ მაყურებელს შევახსენებ, რომ ახლა მოხვედი რუსთაველის გამზირიდან, რომ მთელი ღამე აკვირდებოდი მოვლენებს პირადად. როგორ ფიქრობ, რას გამოიწვევს ეს პროცესები დღეს, ის რაც მოხდა დღეს ღამით? აი ხო არის სოციალურ ქსელშიც და ისედაც ახლა ყველა ჩვენგანი ფიქრობს იმაზე, რომ რაც უფრო მეტი იქნებოდა დაშავებულთა რიცხვი, მით უფრო მეტი ხალხი შეიძლება გამოვიდეს ქუჩაში დღეს. შენ გრძნობ ამ მოლოდინს? კი, გრძნობ და არ მაქვს კარგი მოლოდინი, იმიტომ რომ არ ვიცი, აი ამ ახალგაზრდების მშობლებს რა უნდა უთხრან, მის დასახი ჭრდნენ, მეც მოხდა რეზინის ტყვია, ჩემს დას აცდა და მე მომხვდა. ესე იგი, ისე თავიდან ძალიან მობილიზებულად და ნორმების ფარგლებში მოქმედებდა ეს მილიტარული თუ საპოლიციო ძალა, არ ვიცი როგორ უნდა ვთქვა ზუსტად. მაგრამ შემდეგ ეს ისეთ რაღაც არანორმალურ აი რაღაც ანგარიშ მიუცემელ სისხლის ზღვაში გადავიდა რა.
ყველა მიმართულებით სროლა რეზინის ტყვიების ვერ გაიგებდი საიდან მოხდებოდა რა. ეხლა მე ჩემი დაზე მაღალი ვარ და მე მომხვდა ამ ნაწილში და თავისუფლად შეიძლება და ან კერჩი მოხვედრო და ან ყელში მოხვედრო და ჩემი მეგობარი აი აქ ქონდა გახრეტილი. ესე იგი სისხლის განიცლებოდა ბიჭი მე მივიყვანე სასწრაფომდე რა. ხო, ვისაუბრებ იმაზე, რომ მე ძალიან არ მესიამოვნა იქ იმ პოლიტიკოსების და იმ ჯგუფის დანახვა, რომლის ცოდვები ძალიან კარგად ახსოვთ ქართველებს და მეც პირადად ძალიან კარგად მახსოვს და მათი ცოდვები შეეხო ჩემი ოჯახის წევრებს და ჩემს უახლოესი ადამიანების ოჯახებს და ესე იგი ამ ჯგუფებმა სცადეს პროვოცირება და манипуლირება საზოგადოების გულწრფელი პროტესტით, მაგრამ ის რომ ჩვენ იქ ვიდექით ნაცმოძრაობის აქციაზე ეს ჩემი შეურაცხყოფაც არის და იმ ადამიანების შეურაცხყოფა, ვინც მართლა გულწრფელად მივიდა იქ სახელმწიფო ინტერესების დასაცავად. ჩვენ იქ ადამიანები ვიდექით, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა ვიყოთ ივანიშვილის მონები, არ გვინდა ვიყოთ რუსეთის მართული ერთი, არ ვიცი, სვავი მართლა, აი ამ ადამიანის მიერ მართული სახელმწიფო შვილები და მე ვთვლი რომ ვარ ჯანსაღი მოქალაქე და იცით ახლა რა მდგომარეობაში ვარ მე ველოდები დაფინანსებას სახელმწიფო სტრუქტურისგან. ჩემი მეორე წლის დაფინანსებისთვის სასწავლებელში და მე ბევრი ადამიანი მირჩევდა რომ ტელევიზიას მოერიდე, კამერებს მოერიდე, აქციას მოერიდე, რომ დაგაფინანსო. მაგრამ არ მაინტერესებს, იმიტომ რომ რა ვიცი თუ დაგვჭა ქართულ საზოგადოებას აი ამის დაჯერების უნარი, დამიჯერებთ ალბათ რომ სახელმწიფო ინტერესები და ჩემი მოქალაქეობრივი ვალი დგას ბევრად წინ და პირველ ადგილას ვიდრე სხვა მიზნები ჩემი და ასე შემდეგ. მაკა ჩიჩუა მეოთხე პრეზიდენტის მეუღლე, როდემდე გაჭრის ის რომ თუ რამეს აპროტესტებ ნაცი ხარ. იყო ასეთი მოსაზრებაც რომ თითქოს პოლიტიკოსებისთვის ცალკე აქცია უნდა არსებობდეს. გიორგი, რამდენად ეთანხმები ამ მოსაზრებას? აი გუშინ ბევრი წერდა, რომ თუ ხალხს უნდა გაემიჯნოს ამ პოლიტიკურ ძალებს, ხომ არ ჯობია რომ ისინი ცალკე იკრიბებოდნენ სადმე და ვთქვათ აქცია იყოს მათ გარეშე მიმდინარეობდეს. იცი რა არის? მე ვფიქრობ, რომ აი თედურაცაც ამბობს. ვეთანხმები ბევრ ამაში და მათ შორის ჩემი პოზიცია მინდა დავაფიქსირო. პირების მხრიდან კომენტარები რომ დღეს ხდება წარმოუდგენელი რაღაცა და აი საკუთარი ხალხის წინააღმდეგ იარაღით ხელში არ მინდა რა ეს ნარატივი და ეს გათქვეფილი მესიჯბოქსი უკვე 9 წელი, მაგრამ ნუ არა აქვს იმას მორალური უფლება ილაპარაკოს ამაზე. მე ჩემი პოზიცია ადრე დავაფიქსირო და სარალიძის ხადამჭერ აქციაზე მივედი და მიკროფონთან რომ მივედი პირდაპირ ვთქვი რომ აი აქ ვინც არიან მორალური უფლება არ აქვს ამ მიკროფონთან გამოვიდე და ამ ადამიანის ხადამჭერი რაღაც ისინი ილაპარაკონ, იმიტომ რომ სისხლში აქვს თვითონ გათვლილი ხელები. პირდაპირ დღესაც ამას ვიმეორებ. ამითი გააფუჭეს სარალიძის აქცია თუ დღემდე გადაწყვეტილება მიღებული იქნებოდა უკვე ისეთი რომელიც შეესაბამება სახელმწიფო და კანონს და არა ისეთი რომ მე დღეს მივდივარ და ერთ კარავს ხედავ თურთაველზე საბრალო მშობლების იმას ხო ამარა ხო სამარცხვინო მდგომარეობა მართლა რა ჩემი სირცხვილიც არის და სხვებისაც რა თქმა უნდა მაგრამ რამ გამოიწვია ამან ცალკე ვლაპარაკოთ ეხლა რა შეხა პოლიტიკოსების იქ მისვლა არ მისვლას არ გამოდის სხვანაირად ესენი არიან ადამიანები, რომელთაც აქვს გამოცდილება, ესენი არიან ადამიანები, რომელთაც იციან კონკრეტული ტექნიკა, მათ შორის манипуляციური ტექნოლოგიები, თუ როგორ შეიძლება მოიზიდო ან პირიქით, ხო, განაყენო კონკრეტული ჯგუფები, მაგრამ უნდა იყვნენ კონკრეტულად მოქცეული ჩარჩოში. უნდა იყოს საზოგადოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე შექმნილი მესიჯები, გზავნილები, მოთხოვნები, საჭიროებები, რომელთაც თუ არ ეთანხმებიან, თუ არ ემხრობიან, ერთი ნაბიჯი გადაცდომა თუ ექნება საკუთარი პოლიტიკური მიზნებიდან გამომდინარე, ეს ადამიანი უნდა წავიდეს აქციიდან. და ამას უნდა მართავდეს ადამიანები, კონკრეტული ნდობით აღჭურვილი პირები, საზოგადოებრივი პირები, ცნობილი ადამიანები, რომელთაც აქვს პოზიტიური იმიჯი და არა ნეგატიური გამოცდილება საზოგადოებასთან ურთიერთობის და ამავე საზოგადოების დარბევის. ეს არის კატეგორიულად მიუღებელი. აი წერან თქვენ სანამ ეთერში შევიდოდით, მე და თვითონ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ დღესაც ხო ანონსდება აქცია. შეიძლება სხვადასხვა ლოკაცია იყოს, არ ვიცი, ბიზნეს სახლთან იქნება თუ იპოდრომი, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში აუცილებელია ყველა მოქალაქე, სოციალურად აქტიური, სახელმწიფოებრივად მოაზროვნე, გაემიჯნოს პოლიტიკურ მესიჯებს. რა, ვინ იწერს ამითი ქულებს ჩვენ კარგად ხედავთ, ხო? ერთი მხარეს და მეორეც. კოჰაბიტაცია დავაკვირდით ამას თუ კოლაბორაციას, ხედავთ, რომ ეს არის ბრძოლა ძალაუფლებისთვის, ეს არის ბრძოლა ხელისუფლებისთვის. ხალხს ჭირდება კანონი, სამართალი. ჩვენ მხარეს არის სიმართლე
ხოლო მათ ხელში არის სამართალი, რომელიც არის კანონის ფარგლებში მოქცეული და უნდა აღასრულონ. ეს არის ჩვენი ნება, ჩვენი მოთხოვნა. კონსტიტუციურ ფარგლებში ნუ დაარღვევენ კანონს თავად, იმიტომ ეს იყო წარმოუდგენელი კიდევ ერთხელ, რაც გუში ვიხილეთ. ეს იყო წარმოუდგენელი, იმიტომ რომ საზღვრის კვეთიდან დაწყებული ქვეყნის კანონშემოქმედებით ორგანოში ამ პირების დასხმა, ეს არის ანტისახელმწიფოებრივი ქმედება, რომელსაც არც ერთი ქართველი არ მოითმეს. ეს არის გამორიცხული. იმ პოლიტიკოსებსაც თავის ადგილს მიუჩენს. აუცილებლად, იმიტომ რომ ყველამ კარგად იცის, რა ხდება დღეს პოლიტიკურად ანგაჟირებული განცხადებები და პოლიტიკური გვამდავარქმნით ამას თუ დაბალ რეიტინგიანი პოლიტიკოსები დღესდღეობით როგორ ცდილობენ თავკუთარი რეიტინგის ამაღლებას და ხელის მოთმობას კონკრეტულ დრამაზე, კონკრეტულ პრობლემებზე, რომელიც ძალიან აქტუალურია ჩვენთვის. აი ჩვენ რითი გავხსენით ხო დღევანდელი ეთერი იმ პოსტით, რომელიც დავწერე. ამ პოსტის უკან დგას სულ მცირე ის ადამიანები, რომელსაც მე ჩამოვთვალე. 10,000-ობით ადამიანი. შვინკვდარი, მამანკვდარი, ძმანკვდარი ადამიანები, რომელსაც არ მოითმენენ იმას, რომ მათი ოჯახის წევრებს ჩააფურთხონ სულში და უთხრან, თქვენი ადამიანები ყველა დაიღუპნენ იმისთვის, რომ სახელმწიფოებრიობა, რომელიც შევქმნით ერთობლივად, დღეს აი ესე მარტივად შეგვიძლია ხაზი გადაუსვათ, პარლამენტში დაგისვათ და განზრახეს მოქმედება. ადმეიულოს და სურს რაღაც თქვას? მე მინდა თქვა აი თქვენ კითხვაზე მინდა პასუხი. პოლიტიკოსი ადამიანია და პოლიტიკოსიც მოქალაქეა. გუშინ პოლიტიკოსები იქ არაფერშუაში არ იყო. ეს იყო მასა მოსული და იყვნენ პოლიტიკოსები, კი ბატონო, და ის პოლიტიკოსები ამბობდნენ, რომ ნუ უტევთო იმას, რა ქვია. მაგრამ ვეღარ მოახერხეს შეჭერება. მე რა სხვა რამის თქვა მინდა კიდე აი ერთ მაგ ადგილას მესამედ აღმოჩნდი სისხლის ყურასში. ერთი იყო 56 წლის 9 მარტი იქ ვიყავ. 9 აპრილი ალბათ. და გუშინდელი დღე. აი ამ სამიდან მესამე იყო ყველაზე უარესი. ყველაზე უარესი და რატო? იქ რუსი გესროდა უცხოელი და ქართველი მილიციამ და თავგანწირულად იბრძოდა რომ ბავშვები გადაერჩინათ. მიყავდათ, გაყავდათ ესე თითო კაცს სტაცებდა ხას აცილებდნენ ამ ტერიტორიას. დღეს შენიანი გესროდა. ეგეთი არაფერი მინახავს, დამიზნებით ორნაბიჯს ესვრი პირდაპირ სახეში თანაც ორმა თვალი დაკარგა. რატომ? შენი მტერია და მე რო დამთავრდა არ გავცილებულ ვართო იმას რა ქვია პერიმეტრს თითქოს ამ დროს ხელი ღამე ხდება ბახში რო დასდებდნენ აი ხო გამოვა ის მე ჩვენთან არ უნდა იცხოვროს იმ კაცმა ცოლი არ აყავს შვილი არ აყავს დედა მამა თავიდან თუ გახსოვთ როგორი პროცესი სახეში როგორ ხალხში გაერეოდა სახეში თქვათ პოლიციის თანამშრომელი სპეცრაზმელი როგორ გაყავდათ გახსოვთ ეს პროცესი იყო ძალიან გულის ამაჩუყებელი ეს იყო საშინელება რაც მოხდა მაგრამ ეს ხო გითხარით ეს არის გაკეთებული იმ ერთი პიროვნების მიერ იმიტომ რომ დაამტკიცოს რომ მას შეუძლია ყველაფერი ზანეთ რაღაც მეორე. პირიქით თქვენ მეგონი რაღაცას ასრულებდით, მე მაპატიეთ რომ შეგაწყვეტინეთ. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ დღეს სტუდიაში მობრძანებისთვის. ჩვენ აქტიურად მივადევნებთ თვალს თქვენს მოსაზრებებსაც სოციალურ ქსელში. ქართული ოცნების პოლიცსაბჭოს ხდომას ბიძინა ივანიშვილი, მამუკა ბახტაძე და ირაკლი კობახიძე ესწრებიან. აქვე გეტყვით რომ ვოლსკი გუშინ რუსთაველზე მომხდარ მოვლენებზე პასუხისმგებლობა პროვოკატორებს ეკისრებათ. ჩვენი ჟურნალისტი გვანცა ბერუკაშვილი იყო ღამით რუსთაველზე, ის ახლა შემოგვიერთდა სტუდიაში. თუ არის საშუალება გვანცა შემოვიყვანოთ ეთერში, გვანცა მოგესალმები. პირველ რიგში მინდა გკითხო ბოლო უკანასკნელ საათებზე შენ მუშაობდი პრაქტიკულად სულ ვიყავი ლაივში ჩვენი გადაცემის Facebook გვერდზე. და მე ხვდებოდი რომ მიყვებოდი იმ პროცესებს როგორ დევნიდნენ რუსთაველიდან აქციის მონაწილეებს. ეს დევნა გრძელდებოდა რამდენიმე საათის განმავლობაში. კონკრეტულად რომელ ქუჩაზე შეხედე ამ ყველაფერს ყველაზე ახლობენ? მოგესალმები ნინო, შეტაკებები გრძელდებოდა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. ეს ყველაფერი ხდებოდა რუსთაველის გამზირზე და მიმდებარე ქუჩებზე. ძალიან მძიმე ღამე იყო აქტივისტების ყოველი გადადგმული ნაბიჯის შემდეგ სპეცრაზმის მხრიდან ხდებოდა საპასუხო შეტევა.
გართულებული იყო ჩვენთვის მედიის საშუალებისთვის მუშაობა ხშირი დაკვამლიანების გამო ჩვენი ბევრი კოლეგა დაშავდა იქ, ჩვენი ჟურნალისტი, მძღოლი, ოპერატორი და ასევე სხვა მედია საშუალების თანამშრომლები იყვნენ დაჭრილები და დაშავებულები. ისინი იყვნენ გაზით მოწამულები, ზოგიერთ მათგანს ადგილზევე გაეწიათ სამედიცინო დახმარება, ზოგიერთის საავადმყოფოში გადაყვანა გახდა საჭირო. ძალიან ბევრი მოქალაქე იყო ასევე დაჭრილი, აქციის წევრები პერმანენტულად სკანდირებდნენ მთავრობის გადადგომას და პარლამენტის შენობისკენ იზრვებოდნენ, იყო რეზინის ტყუები, ცრემლსადენი გაზი, ძალიან დიდი რაოდენობით, კვამლის გამო მხედველობა და სუნთქვა ძალიან რთული იყო, თუმცა ადამიანები, რომლებიც იქ იდგნენ, ამ ყველაფრის მიუხედავად მაინც არ ნებდებოდნენ პერიოდულად, როდესაც კვამლი იფანტებოდა, იზრვებოდნენ ისევ პარლამენტის შენობისკენ. მოგვიანებით უკვე დილისკენ, როდესაც სპეცრაზმა მთლიანად დაიკავა რუსთაველის გამზირი, დაიწყო მასობრივი დაკავება აქციის მონაწილეების. ზუსტი რაოდენობა დაკავებულებთან დაკავშირებით არ არის დაზუსტებული ამ დრომდე, თუმცა გავრცელებული ინფორმაციით რამდენიმე ათეული აქტივისტია დაკავებული. შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახური მოგვიანებით გააკეთებს კომენტარს დაკავებულებთან დაკავშირებით. დღეს 7 საათზე განაახლებენ აქციის წევრები ისევ აქციას, აქტივისტები შეიკრიბებიან ისევ. დაშავებულები არიან ძალიან ბევრი ადამიანი, 2 ადამიანს თვალის ამოღება დასჭირდა. ნიუ ჰოსპიტალში 24 პაციენტიდან 4-ს ქირურგიული ოპერაცია ჩაუტარდა, ინგოროყვას საუნივერსიტეტო კლინიკაში 30 დაშავებული იყო, თუმცა 24-მა უკვე დატოვა სამედიცინო დაწესებულება. ოფიციალური ინფორმაციით, რომელსაც ჯანდაცვის სამინისტრო ავრცელებს, 240 ადამიანია დაშავებული და 102 ამ დრომდე კლინიკაში რჩება. რამდენჯერმე კადრში გნახეთ ცრემლსადენი გაზის მისში გახვეული. მაინტერესებს რამდენი ხანი მოქმედებდა ეს დისკომფორტი და ეს სიმპტომები, რაც აქვს ამ გაზს და თქვათ რა ზომებს მიმართე მე იმისთვის რომ თქვათ უკეთ გეგრძნო თავი, არ ვიცი, თუნდაც სახლში მისვლის დროს მე მინდა ეს ინსტრუქცია, ეხლა იცოდეს ყველა ვინც გუშინ შენსავით ღამე რუსთაველზე გაატარა. ძალიან რთული იყო მუშაობა, რადგან როგორც წეგან აღნიშნე, დაკვამლიანება ძალიან დიდი იყო, თუმცა იმ დროს, როდესაც კვამლში ხვდებოდი, თვალების წვა იწყებოდა, სუნთქვა ჭირდა და მოგდიოდა ცრემლები, იყო ძალიან ცუდი შეგრძნება, თუმცა ეს გრძელდებოდა ძალიან ცოტა ხანს, დაახლოებით 5-10 წუთის განმავლობაში, თუმცა იმასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ზუსტად სად იდექი და სად რომელ ადგილას ხდებოდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ თუ ძალიან დიდ დაკვამლიანებაში ხდებოდნენ ადამიანები, მათ უკვე სჭირდებოდათ სამედიცინო დახმარება და ისინი იქვე ადგილზევე ჟანგბადის და სხვადასხვა საშუალებებით ეწეოდათ დახმარება მათ. ძალიან რთული იყო, ჩვენ მოგცეს ინსტრუქცია თუ როგორ უნდა მოქცეულიყავით სახლში მისვლის შემდეგ. ჩვენ ტანსაცმელი მთლიანად განჟღენთილი იყო გაზის სუნით. აუცილებლად უნდა გადაივლოს წყალი ყველამ, ვინც იქ იქნება აქციაზე, ოღონდ აკრძალულია ცხელი წყალი, გრილი წყლით გაისუფთავონ კანი და თვალები მოიბანონ, ასევე უნდა მიიღონ დიდი რაოდენობით სითხე, ვინც მოიწამლა აქციაზე. დიდი მადლობა, გვანცა ბოლო შეკითხვა მაქვს შენთან, აი ჩვენ რეალურად მე არ მახსენდება, შეიძლება ვცდები, მაგრამ არ მახსენდება აქცია, რომელსაც ამდენი საათის განმავლობაში არბევდნენ და იყო რაღაც ტალღები, ხო, შენ სწორედ ასე იყავი, ხან იყავი ერთი მიმართულებით მიყვებოდი აქციის მონაწილეებს, რომლებსაც როგორც კი შანსი მიეცემოდათ, ისევ მიდიოდნენ მთავრობის სასახლისკენ. ვინ იყო შენს გარშემო? აი ეს ახალგაზრდები, არ ვიცი, ეს თაობა ასე აქტიურად, ასე უხვად არც ერთ აქციაზე არ მახსოვს ღამით. საერთოდ ამდენი ახალგაზრდა არ მახსოვს ესეთ ტიპის აქციებზე და ძალიან მაინტერესებს შენ ვინ ამოიცანი შენს გარშემო. იქ ვინც იყო ჩვენზე ბევრად ასაკი დიდი, ყველა ამას აღნიშნავდა, რომ ასეთი რაოდენობით ახალგაზრდა თაობა გარეთ გამოსული არავის უნახავს ამ დრომდე, ისინი ხშირად ადარებდნენ ამ ყველაფერს 9 აპრილს.
იქ ძირითადად იყვნენ არასრულწლოვნებიც, იყვნენ დაახლოებით 20-25 წლის ბავშვები, რომლებიც ახალგაზრდები, რომლებიც პერიოდულად მიდიოდნენ სპეცრაზმისკენ, არც ერთხელ დაუხევიათ უკან, თუმცა მაშინ, როდესაც გაზის ტყუებს ისროდნენ, იქ ხილვადობა და გაჩერება იყო შეუძლებელი, ამ დროს იხევდნენ უკან და როდესაც ეს ჰაერში იფანტებოდა, შემდეგ უკვე აქტივისტების ტალღა ისევ სპეცრაზმისკენ მიდიოდა. ასე გრძელდებოდა დაახლოებით დილის 6 საათამდე, ძალიან გაუჭირდათ სპეცრაზმის თანამშრომლებს ახალგაზრდების დაშლა, ისინი პერიოდულად იწევდნენ მათკენ. მადლობა, ჩვენი გადაცემის ჟურნალისტი გვანცა ბერუკაშვილი გვერდებოდა. ქუთაისში რუსული ოკუპაციის წინააღმდეგ 20 ივნისის საღამოს აქციის მიმდინარეობის დროს ცენტრალურ უბანში გარე განათების გათიშვის ფაქტზე ენერგოპრო ჯორჯია პასუხისგებლობას იხსნის, წერს ქუთაისი პოსტი. კომპანიაში აცხადებენ, რომ მათი მხრიდან ქალაქში არანაირი ავარიული გათიშვის ადგილი არ ჰქონდა და ეს საკითხი ადგილობრივ თვითმმართველობას ეკუთვნის. ხოლო ქალაქის ცენტრალური უბნის გარკვეულ ნაწილში ჩაბნერებულ ქუჩებს მერიაში გარე განათების ჩართვის დაგვიანებით ხსნის. მერის ინფრასტრუქტურის სამსახურის წარმომადგენელი მალხაზ ბასილაძე ამბობს, რომ გარე განათების დაგვიანებით ჩართვა ელექტრომობილების საწარმოს პრეზენტაციისთვის მზადებამ გამოიწვია, რომელიც 20 ივნის 22 საათზე ცენტრალურ მოედანზე იყო დაგეგმილი. ჩვენ სტუმრებთან ერთად რეკლამის შემდეგ კვლავ ბრუნდებით ტელეკომპანია პირველის პირდაპირ ეთერში. პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ. ჩვენ სტუდიაში შემოგვიერთდა საბჭოთა ოკუპაციის მუზეუმის დიზაინის ავტორი დავით ცხადაძე, მოგესალმებით და კომპოზიტორი მიხეილ მდინარაძე. მადლობა რომ მოგზაურობთ ჩვენთან სტუდიაში. ბატონ დათო, თქვენ მთელი ღამის განმავლობაში დებდით ლაივ ჩარტვებს გვიჩვენებით თქვენს Facebook გვერდზე და მივხვდით რომ იყავით აქციაზე. 2006 წელს გახსენით თქვენ ეს მუზეუმი და თქვენთვის რამდენად მოულოდნელი იყო გუშინდელი დილა. მადლობა მოწვევისთვის. ერთი რამ მინდა თქვა ნინო, რომ ისაც 24 საათის ჩვენ ვიხილეთ ტელევიზორში, ადრე თუ გვიან ჩემს მიერ ან სხვის მიერ აუცილებლად დაიდებს ოკუპაციის მუზეუმში ადგილს ეს ექსპონატი, როგორიც და მეგობარი სავარძელში, ეს ნამდვილი თუ ამას კიდე მოვესწრებოდით, აი ესე ცხადად თუ ვნახავდით ამ ჩვენი თვალით, ეს ნამდვილად არ მეგონა, მიუხედავად იმ ინფორმაციის და იმასალის სოლისა, რაც თქვა აი მუზეუმის კეთების დროს ამოვიდა. ნუ მინდა გითხრათ, რომ მანდამაის რო თქვა, რომ ძალიან ცვლის რუსეთი აი ამ ხელწერას არ წვალობს მაგაზე. რის ნიშანია არ ვიცი, მაყურებელმა თვითონ გადაწყვიტოს. რა ვიცი, იმის ნიშანია, რომ მას დარწმუნებულია, რომ ჩვენ ისე გადავყლაპავთ ამას. იმის ნიშანია, რომ ისე მოვიტფენთ, იმის ნიშანია, არ ვიცი ის ნიშანია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისაც გუშინ ჩვენ ვიღებთ, ის გამზადებული ექსპონატი ოკუპაციის მუზეუმისთვის, გამზადებული ექსპონატი. დანარჩენი მე რაც მოხდა, თქვა, ხო? მოხდა ის, რომ ვუყურებთ იქ, რომ ქალბატონები ნაციონალური მოძრაობიდან, ევროპული საქართველოსიდან ადიან ტრიბუნაზე და აკეთებენ იმას, რასაც და არ თქვას არამედ ეს Facebook-ზე ჩანდა კიდეც ყველა როგორ გულშემატკივრებდა ამ ამბავს, რაც იმათ იქ გააკეთეს. ამის შემდეგ საუბარი იმაზე, რაც ხა ამ დილიდან მესმის თქვა Facebook-ზე, რომ ნაცები, ვიღაცები, როგორც სიცხვილე, რაღაცა პრიმიტივიზმის ნიშანია. საუბარი არის რაზე არის საუბარი და ჩვენ თვალწინ ხდება დაუჯერებელი რაღაცა ჩემი აზრით და იმედი მაქვს რომ მე მარტო არა ვარ აუღწეველი თქვა რაღაცა გავგებარი რაღაცა და შედარებები მინდა გითხრა აქვე მინდა აღსნიშნო კი ბატონო სახელმწიფო იყენებს ძალას მომიტინგეების და პროტესტანტების წინააღმდეგ მაგრამ შედარება მაგალითად იგივე 26 მაისის მაგალითი მოყავთ ხოლმე ხშირად ამდენით ეხლა გადავავლით თვალი თქვა ინტერნეტს მოდი გავიხსენოთ რაზეა საუბარი. საუბარი აქ არის იმაზე, რომ არავინ დაობს, რომ მაშინდელი თქვა პრორუსული თქვა მომიტინგეების თილობდნენ 26 მაისის მიტინგის შაშტას. ეს ხომ ასე იყო. ეს ხომ ასე იყო. იქ სხვა ამბავია, ძალის გადაჭარბება, გადამეტება თქვა უხეშად მოგცემ. კი ბატონო, ეს შეიძლება ესე იყო ყველაფერი, მაგრამ მაშინ ხო ეს ხდებოდა. დღეს რა ხდება? მე მახსენდება მაგალითად 2008 წელს ომის დროს
7 თუ არ ვცდები 8 უცხოელი ძალიან ცნობილი აი top 10-ში შემავალი ფოტორეპორტერი ჟურნალისტი როგორ ჩამოვიდნენ საქართველოში და როგორ იღებდნენ რუსეთ საქართველოს ომს ისინი ამას ესე უძახდნენ მაშინ მახსოვს რაღაცა ჭოჭმანის კი იყო ეს ხომ არ დავარქვათ კონფლიქტი ხომ არ ქვია ამას რაღაცა არა ომი არის იმათ ხეს ერთ-ერთი ხალბატონს ვკითხეთ რომ იმარო რასაკომენ ხალბატონს საოცარი რეპორტაჟი დადო მაშინ ომიდან ვთქვი არ გეშინოთ ანალიზი დაიცი ხა მის მხარეზე გიხარ რა შეიძლება მაგას რა თუნდა უცოდნა რუსის ტანკის ლულას შეხედო საითქენაც მიმართული არის ისინი არიან და საცავია და აქ არაფერი განსაკუთრებული ხალბატონისთვის ეს ამბავი ცხადზე იყო მე მიმართა ჩვენ თანამოქალაქეებს რომელიც ხანდახან ისე წამოიგნორებენ კითხვას დასვამენ ვინ დაიწყო ომი მეც აღარ გავაცდები ხან ამაზე მეც არ ვიმჟელებ მაგრამ აი ის ოკუპაციის მუზეუმი დიდი სიამოვნებით წავიქნებოდი ექსკურსია მძღოლი ჩვენი ხელისუფლების ნებისმიერი შტოსთვის მივიყვანდი მუზეუმში აუხსნი მოუყვებოდი ну თუ ვერ გაიგებდეთ ცოტა გული მაინც აუშქროლდებოდა რაღაცას რო შეხედავდი იმიტომ რომ ჩვენ თვალწინ ხდება ეს ყველაფერი ისევ ხელმეორ და ხება არაჩვეულებრივი კადრი არის იქნება დიდად ჩვენი ბოლო ექსპონატი მუზეუმში არის საქართველოს რუკა სადაც ოკუპირებული აფხაზეთი და სამაჩაბლო გვაქვს აღნიშნული და ქვემოთ თებშენი რაღაც აქ მიწელი არის ის რომ ოკუპაცია გრძელდება აი ამ ფოტოს წავუმატებდი დიდი სიამოვნებით იმ ექსპონატს. მე მინდა მაყურებელს ახლა გავაცნო რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს განცხადებას საქმე ეხება პარლამენტის წინ განვითარებულ სერიულ დაკავებებს რომლის შედეგად ძალიან ბევრი ჩვენი მოქალაქე და შესაძლოა ჩვენი მაყურებელიც ახლა ვინც გვიყურებს ეძებს თავის ოჯახის წევრს. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო აცხადებს ნებისმიერი ინფორმაცია დაკარგული ადამიანის შესახებ და არის თუ არა ის დაკავებული ამის დასადგენად მაყურებელს შეუძლია მიმართოს სამინისტროს გენერალური ინსპექციის ხელხას ნომერზე 126. მიშა მდინარაძის სტატუსი, როდესაც გადავაწყდი, მე მივხვდი, რომ კარგი იქნებოდა საუბარი შენთანაც იმ თემაზე, რამდენად რაღაც აი ამ პროცესში, აი ამ ოკუპირების, ესეთი პროგრესული ოკუპირების პროცესში, რამდენად მნიშვნელოვანი როლი აქვს ხელოვნებას. მიშა მდინარაძე Facebook-ზე გუშინ წერდა, ძულს ყველაფერი რუსული და არ დამიწყოთ ახლა რუსული კულტურის შესახებ ლაილაი. ეგაა მათი კულტურა და მაგათი სახე რელიგიურადაც აღარ მინდა მაგათთან რაიმე მქონდეს საერთო რომ ვეღარასდროს ვეღარ შეძლონ ამ თავისი კულტურის და საერთო რელიგიის გამოყენება ჩვენს წინააღმდეგ. ჩემმა შვილმა ბაღში ორი ღერი რუსული ისწავლა და ახლა ყველაფერს ვიზამ, რაც შეიძლება მალე დაავიწყდეს ყველაფერი, რაც რუსეთს უკავშირდება. თუ ვერ წაიკითხავს ტოლსტოის და დოსტოევსკის, არ დაიღუპება. ჩემი საყვარელი სტრავინსკი დროზე მიხვდა და გაიქცა მაგჭაობიდან და ჩაიკოვსკი ისედაც ნერვებს მიშლიდა ყოველთვის. მტრის ენა უნდა იცოდეო პირიქით ნათქვამია. პირველ რიგში მინდა ეს კოშმარი რომელიც გუში მიხილეთ. ვთქვა რომ ჩვენ 30 წლის წინ დავმარხეთ ის იდეა რომლის რეინკარნაციასაც გუშინ რომლის მცდელობაც გუშინ იყო. ეს არის ჩემთვის სრულიად წარმოუდგენელი რამ, იცი? გუშინ საღამოს მივხვდი, რომ ნარატივი, ხოცი, ნაცი გაქრა აბსოლუტურად დაამთავრა არსებობა და დაიბადა სრულიად წარმოუდგენელი, რომ 2019 წელს კიდე ამაზე ვლაპარაკობთ. მაგრამ პროქართული, პროდასალური და პრორუსული ესეთი გამოკვეთილი სილუეტის მქონე ორი მიმართულება სრულიად წარმოუდგენელია რომ ამ ქვეყანაში იმის მერე რაც ჩვენ გავიარეთ იმის მერე რასაც ყოველ წუთას უყურებთ ამ იმპერიის მხრიდან დაღვრილი სისხლი შეურაცხყოფა დაცინვა მცოცავი ოკუპაცია მე აღარ ვიცი მეტი რა უნდა გააკეთოს კიდე ამ მონსტრმა იმისთვის რომ ის ნაწილი რომელიც ჯერ კიდევ დარჩა ჩემდა სამწუხაროდ ამ ქვეყანაში რომელიც ჯერ კიდევ ხავს ეპოტინება რაღაცნაირად აი ამ გარდაცვლილ იდეას დამარხულ იდეას ეპოტინება და კიდევ ვფიქრობს რომ ოდესმე საქართველო ოდესმე ამ იმპერიისკენ გაიხედავს დაუჩოქებს და აი ამ ბატონების აქ რაღაცა თეატრის მოწყობით ამ ქვეყანაში რაიმე შეიცვლება პოლიტიკური იდეური დისკურსის თვალსაზრისით მე მგონია რომ ისინი უბრალოდ ანაქრონიზმში არიან ჩარჩენილი და
მე ყველას მინდა ვთხოვო, რომ კიდევ ერთხელ გაიხსენონ 2008 წელი რუსეთის ომი საქართველოს წინააღმდეგ. დიახ, რუსეთის ომი და თუ კი კიდევ არსებობს ვიღაცა, ვინც სხვანაირად ფიქრობს ამ ქვეყანაში, ну, მაშინ არ ვიცი, მაშინ ალბათ ქვეყანა აღარ აქვს. და უბრალოდ ქვეყანა დამთავრდა და ვართ რაღაცა წარმონაქმნი და არ ვიცი, ყველამ თავს უნდა უშოვოს, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ხალხო გუშინდელი დღე, დღევანდელი დილა ნათელი დასტურია იმისა, რომ ეს ქვეყანა აღარასოდეს აღარ იქნება აი დიდი უზარმაზარი მონსტრის საფარქვეშ. დამთავრდა. ეს იდეა დამთავრდა 30 წლის წინ. ვერც რელიგია, ვერც კულტურა, რომელზეც ლაპარაკობდი, იმიტომ რომ ახლა ნათელია, რომ რუსეთი სწორედ ამ ხერხებით და ამ გზებით ცდილობს რაღაცნაირად შემოგვიძვრეს პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით და რაღაცნაირად ამით გვეთამაშოს. და დასაყრდენსაც ჩვენ რა თქოს. სადაც მიწევს მას პინძელი, იქ ვიკავებ ადგილს. გავრილოვი თბილისის ინციდენტზე. ასევე ნათია ფანჯიკიძე მონებმა ესროლეს ახალგაზრდებს, რომლებიც თავისუფლებას იცავენ. იცით რა, მე მესმის აი ეს ვთქვათ პერიმეტრზე რაც ხდებოდა ამ პროცესებს ახსნის ალბათ დღეს მედია ძალიან კარგად, მაგრამ რასაც ჩვენ ვაკვირდებოდით მერე რუსთაველზე. არაერთმა მომხმარებელმა, არაერთ მოქალაქეს გაუჩნდა გრძნობა, რომ ახალგაზრდებზე ნადირობდნენ. იმიტომ რომ რეალურად ისინი არ წარმოადგენდნენ ახლა არავითარ რეალურ საფრთხეს, ხო, მაგრამ გაყვნენ, გაწმინდეს და ინადირეს. იმიტომ რომ TV პირველი მთელი ღამის განმავლობაში პირდაპირ ეთერში აწვდიდა ვიზუალურ მასალას და რა თქმა უნდა კომენტარს უკეთებდნენ ჩვენი ჟურნალისტები ნინო ჟიჟილაშვილი, ინგა გრიგოლია, დიანა ტრაპაიძე, ანუნა ბუკი, არ მინდა ვინმე გამორჩეს, ვახო სანაია, რომლებმაც გაუძლეს ყველა გამოწვევას, რასაც აი ეს პროცესები ახვედრებდა, ტრენდენს გას ამ ტყუების შხულს მათვალწინ ეცემოდნენ ადამიანები. ჩვენი კამერა იღებდა მუდმივად დაჭრილებს რეზინის ტყუებით, რომლებიც მიდიოდნენ და პირველ დახმარებას ითხოვდნენ სასწრაფოს მანქანებთან. როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა გაგრძელდეს დღეს პროცესები? აი თქვენი აზრით. ეხლა ხომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს რა მოხდება? აი ზვირთება ეს მუხტი, გაგრძელდება, რამდენად შემაშინებელი იყო გუშინდელი ასეთი ნადირობა და წმენდა, როგორ ფიქრობთ? და დაკავებების ამხელა სერია. მე ამდენი ტყური მოვყავი იმას, რომ 7 საათზე ისე გეგმება შეკრება რუსთაველის გამზირზე, სადაც უნდა მშვიდობიანად გაპროტესტდეს ისე ვისაც მოხდა. ერთი მინდა გითხრათ, ახალგაზრდებს შეეხნენ ძალიან მტკივნეულად. ისაც ჩვენ გუშინ ვიხილეთ, ჩვენ გუშინ ვნახეთ. ზოგი ამას პროვოკაცია იყო, ზოგი ამას არ იყო. ნუ რაც იყო. ეს იყო ის რომ აი თქვა ამ ახალგაზრდებს დაარბევდნენ, ისინი მოშორდებოდნენ, ცოტა რაღაცა მანძილი დაშორდებოდნენ, ისევ ბრუნდებოდნენ. ეს იყო უზარმაზარი ძალა, უზარმაზარი ენერგია ახალი თაობის, რომელსაც ამას ანგარიშს არ გაუწევთ. მე ეს რაღაცა მაინტერესებს. რატო 9 აპრილის დროს ქაშვეთის კარი გაიღო? და გუშინ დაგეტილი იყო თუ მომეჩვენა, მაინტერესებს ეს. საერთოდ უცნაურია, სად იყვნენ? მაგრამ მაინტერესებს. ინფორმაცია ქსელში ვრცელდებოდა, რომ დაკეტილი იყო და ზუსტებით არ ვიცი სამწუხაროდ. არ ვიცი, იმიტომ რომ ის ხალხი აშკარად ჩანდა, რომ მირბი, მე უყურებდი ტელევიზორში და იქ ჩანდა, რომ მირბი ჩაიგდეს ქაშვეთის ეზოში. ალბათ იმის იმედად, რომ თავში აფარებდნენ ეგრესია. ამის შემდეგ ხდებია ისინი ჩადიან ალექსანდრეს ბაღში, სადაც იწყება ის ნადირობა, რაც თქვენ გძალით. ისინი რომ ეკლესიაში შესულიყო, იქნებ ენადირათ მათ ასე წარმატებით. არ და ჩვენ გვახსოვს 1999 წლის მაგას ვამბობ, მაშინ რომ წავიდეთ ყველა კაში. ერთი ეგეც იყო და მე თქვა იგივე ის წინამძღვარი როგორ ეგდა ზარებს მაშინ დარბევის დროს, მაგრამ ეხა ამ წუთას ეს რაღაცას ვიტყვი, რომ აი თუ ფიქსდებიან, აი როგორც ამ წუთისთვის მე რაც ვიცი, არის ორმა ადამიანმა დაკარგა თვალი. ამ ორი დაკარგული თვალის ნაცვლად რამდენს აეხირა თვალი, თუ ხდებიან აი მას აი მაინტერესებს. ახლა დღის ამბებზე უნდა გადავინაცვლოთ და ბოლოს ვასწრებ ერთ შეკითხვას მიშა, როგორ დღეს წახვალ ისევ აქციაზე. რა გაქვს ნახებული? აუცილებლად და ერთი რამ მინდა ვთქვა და ძალიან მკაფიოდ თქვა ნინო, ნურავინ შეეცდება რომელიმე პოლიტიკურ პარტიას მიაწეროს ეს აქცია.
მე ვიყავი იქ, მე ვნახე სრულიად აპოლიტიკური ახალგაზრდები, რომლებიც იყვნენ უბრალოდ გაბრაზებულები, სწორად გაბრაზებულები იმაზე, რაც ხდება დღეს ქვეყანაში და ამიტომ ეს იდეა, რომ ამით ვიღაცა რაღაცნაირად თავს გაიმართლებს და ვინმე შეტენის ამას, ეს აბსოლუტურად გამორიცხულია. ძალიან საინტერესო სულ ეძებდი თვალით გუშინ საპატრიარქოს წარმომადგენლებს, საყურისთვის ხო დაგზდებენ. სიჭრელისთვის, ფერადოვნებისთვის ხო გჟიან. განსხვავებულობისთვის ხო გჟიან. ერთადერთი რაღაცა მინდა ვთქვა, ქართველები აუცილებლად ისწავლიან. ცოტა ხანი გვიჭირს, მაგრამ აუცილებლად ისწავლიან განსხვავებულის მიღებას, განსხვავებულის პატივისცემას. ეს არის შეუქცევადი პროცესი. და ვეღარასოდეს ვეღარ დაგვაბრუნებს ვერავინ აი იმ სერ მასაში, რომელშიც 30 წლის წინ დავასრულე ჩვენ ცხოვრება. ეს დამთავრებული ამბავია, ეს სიბნელე დამთავრდა, ეხლა მოდის ფერადოვნების, სიჭრელის და სილამაზის პერიოდი. მადლობა მიხეილ, საგანგებო ბრიფინგია ქართულ ოცნებაში, დღის ამბები გააგრძელებს პირდაპირ ეთერში ჩვენს არხზე დარჩით. დიდი მადლობა.